მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. ჩემი ამღამინდელი საუბრის თემა არის ჰომეოპათია. და მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმარი, ქალბატონი თინა თოფურია, საქართველოს ჰომეოპათური აკადემიის რექტორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ამავე დროს და ევროპის ჰომეოპათური ორგანიზაციის წევრი. დიდი მადლობა მობრძანებისათვის, ქალბატონო თინა. და მე რამდენიცაც ჩემი დილეტანტური ცოდნა მაძლევს ამის საშუალებას, მე ვიცი რომ ჰომეოპათია ფაქტიურად უკავშირდება იმ უძველეს მდგომარეობას მედიცინისას, როდესაც პირველი მკურნალები, შამანები იაზრებდნენ მკურნალობის ძირეულ პრინციპს, რომ ეს არის დაგვარით განიკურნება, ანუ სიმილია, სიმილიბუს კურენტუმ შემდეგ ეს ყველაფერი. ჰომეოპათიას უკვე საკმაოდ ფართო გავრცელება აქვს თელსოფლიოში შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინც რომ დავაზუსტოთ ყველაფერი, რა არის ჰომეოპათია და მისი ისტორია, რომ მოგვითხრათ ჩვენს აღულებს. ჰომეოპათია არის ჯადოსნური ჯოხი, რომელიც ბრძენის და გასწავლულის ხელში სასწაულების მკეთებელია. უგნურის ხელში როგორც ყველაფერი საკმაოდ შეიძლება საშიშიც იყოს. თუმცა მედიცინის სხვა დარგებთან შედარებით ყველაზე ნაკლებ საშიშობა ჰომეოპათიაშია. მაგრამ მინდა დავაყოლო, რომ საქართველოს ჩვენ ძალიან ნიჭიერები ვართ, ყველაფერს ვახერხებთ. ჩვენთან ხერხდება, რომ ჰომეოპათიური წამლებითაც რაღაც გართულებები გამოიწვიონ. მაგრამ ეს უკვე შემდეგი თემაა. ჰომეოპათიის იდეა თვითონ ეკუთვნის ჰიპოკრატეს. ეხლა ჰიპოკრატემდეც იყო მედიცინა, რა თქმა უნდა, იყო ძალიან დიდი ცოდნა კაცობრიობაში დაგროვილი, იყო საკრალური ცოდნაც გაუხსნელი და ჩემის ვარაუდით ძალიან კარგად იცოდნენ ეს ჰომეოპათიის პრინციპები ძველმა ეგვიპტელმა ქურუმებმა. ძველ ინდოეთში, ინდო-ტიბეტურში ხვდება, როცა მე სწავლობდი ტიბეტურ მედიცინას, იქ შემხვდა ბევრი მითითება ამისი და ეცოდნენ ბერძნებმას. პირველი ამის მინიშნება, ეს არის ბერძნული მითოლოგია. ეგავსო თქვენ იყო ესეთი კენტავრი, რომელიც ითვლება საერთოდ ჰომეოპათიის მფარველ სიმბოლოდ, კენტავრი ხირონი. ხირონი, რომელიც ჰერაკლეს აღზრდელი იყო. დიახ, ჰერაკლე აღზარდა და შემდეგ მან გაუკეთა საოცარი შხამი, რომელსაც ჰერაკლე უსმევდა ისრებზე და მის მიერ განგმირული და ჭრილი მოწინააღმდეგე კვდებოდა. მაგრამ ერთხელ შემთხვევით მოხდა ის, რომ ჰერაკლემ მოახვედრა ესეთი ისარი ფეხში ხირონს, ჩლიქში და ხირონის, ესე იგი, სხეულმა დაიწყო პობა. ის იტანჯებოდა, იმიტომ რომ მისი ეს კენტავრული სული იყო უკვდავი, ხოლო სხეული იყო მოკვდავი, უპებოდა და ის მიდის პიფიასთან, დელფოსზე და ეკითხება, რომ რა ვქნა მიშველე? ან თხოვე ორაკულს, რომ მომცეს ღმერთმა სიკვდილი, ან გადამარჩინე. პიფიას პასუხია ესეთი საინტერესო, რომ მომიტანე ეს შხამი, რითაც შენ დაზიანდი და მე მისგან დაგიმზადებ წამალს. აი ეს არის პირველი, რამაც გაწყინა იმით იწამლე. ანუ დაგვარით განიკურნება. ანუ მსგავსი ინკურნება მსგავსი. ლათინურად ეშღერს ესე სიმილიე სიმილიბუს კურენტუმ. და ეს ტერმინი გამოიყენა ჰიპოკრატემ. და მან გააყო მედიცინა მოიყვანა სისტემაში ჰიპოკრატემ, მთელი კაცობრიობის ცოდნა მაქსიმალურად გაერთიანა, მოიყვანა სისტემაში და შექმნა კლასიკური მედიცინა. და ეს კლასიკური მედიცინა მან გაყო ორ ნაწილად, მიდგომის და მიხედვით, დაავადებისადმი მიდგომის და მიხედვით. ერთ დაარქვა ალოპათია, მეორე არის ჰომეოპათია. ესე იგი, ერთი არის მსგავსების პრინციპის კურნალობა, მეორე საწინააღმდეგოდ. ეხა განმარტავ მაყურებლისთვის, რომ გასაგები იყოს. აი მაგალითად გვაქვს სიცხე, ადამიანი გაცივდა და აქვს სიცხე. Ну, პირველი საშუალება ეს არის რა? ცხელი შხაპი, ცხელი აბაზანა, ცხელი ჩაი და გამახურებელი საშუალებები. ეს იქნება საწინააღმდეგოთი მკურნალობა, ანუ სიცივის გამოწვეულ დაავადებას მკურნალობ საწინააღმდეგოთი სიცხე. ეს არის ალოპათია. ეს არის ალოპათია, დიახ. შემდეგი მეორე მიდგომა ეს იქნება რა? ვიცით რომ ცივი შხაპი, ცივი სასმელი, იგივე მენთოლიანი და გამაგრილებელი სასმელები და გამოვლებები. ეს იქნება ჰომეოპათია. აი ჰომეოპათიის მაგალითი არის კიდე ერთი, გაყინულ, მოყინულ ხელს ისევ თოვლით მკურნავენ და არასითფოთი, არა? აი ეს არის განსხვავება, ალბათ გასაგებია ეს ესეთი მსუბუქად ასე ვთქვათ, არა? რაც იწყება ჰიპოკრატეთი. რაც იწყება ჰიპოკრატე. ასე რომ კლასიკური, როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ, არის თუ არა კლასიკური მედიცინა, ჰომეოპათია თუ ტრადიციული, რა თქმა უნდა, ის უფრო განეკუთვნება კლასიკურს, ვიდრე ტრადიციულს. ხა ტრადიციული მედიცინა ეს არის ის მედიცინა, რომელსაც არ აყავს თავისი ავტორი, რომელიც არის სუფთა ხალხური და რომელიღაცა ქვეყანაში, რომელიღაცა ერისთვის არის მისი ენდემური, ესე ვთქვათ. აი მაგალითად ჩინელებისთვის ეს არის აკუპუნქტურა ტრადიციული, ფილიპინელებისთვის ეს არის ხილერობა და ასე შემდეგ.
ჩვენ საქართველოში ეს არის ფიტოთერაპია. ახლა რა შეეხება იმას? ბალახეულიც ცენარეული ბალახეული ბუნებრივი საშუალებები, მაგრამ ჰომეოპათიას ამასთან არაფერი არ აქვს საერთო, არა. და მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი მედიცინა, ანუ ალოპათიური მედიცინა საკმაოდ შორს გავიდა ჰიპოკრატეს პრინციპებისაგან და ჰომეოპათიაში ყველა მისი პოსტულატი არის შემონახული. პირველი ეს არის რა? უკურნე ავადმყოფს და არა დაავადებას. ჰომეოპათიაში არ ვიხილავ ჩვენ დაავადებას. მაგალითად, ნაღვლის ბურთის პრობლემით მოვიდა ადამიანი. ჩვენ არ მკურნალოთ მის ნაღვლის ბურთს. ჩვენ მკურნალოთ მთლიანად აი ამ პაციენტს. აი ამ მიდგომას მე მგონი დღეს ქვია ჰოლისტიკური მიდგომა, ჰოლისტიკა, რომელიც ესე მთლიანობაში აღიქვავს რაღაც მოვლენებს და არა მარტო მედიცინაშია გავრცელებული, არამედ სხვა დისციპლინებშიც არის. ჰოლისტიკა და როგორც ჩანს ჰომეოპათია სწორედ ამას იზიარებს. ნემედა მაინც დაუბრუნდეთ თვითონ ისტორიას. ჰომეოპათიისა და მის ძირეულ პრინციპს, რომ დაგვარი განიკურნება, პლატონს აქვს ასე ტერმინი ფარმაკონ, რაც წამალს ნიშნავს, სადანაც ჩვენ ფარმაკოლოგია მოდის და იქვე აი ამ მნიშვნელობაში ჩანს, რომ ეს თან წამალია და თან საწამლავი, ანუ წამლის და საწამლავის ერთობა, რომელიც ქართულ ენაშიც ფიქსირდება ძალიან კარგად, აშკარად ის არის, რასაც ემყარება ჰომეოპათიის საფუძვლები და რაც ჩანს თუმდაც აი მითოლოგიურ ეპიზოდში რომ ეს ვენახსენებს. უცნაური იყო ცნობილი, რომ ნებისმიერი შხამი შეიძლება იყოს წამალი და ნებისმიერი წამალი შეიძლება იქცეს შხამად. ანუ აი აქ ერთობა არის ამისი, შხამისა და წამლისა, ნამდვილად ესეა. უბრალოდ არ იყო საშუალება იმისა, რომ იგივე შხამი გამოგეყენებინა წამლად და გაგეხსნა მისი სამკურნალო თვისებები და აი სწორედ ეს შეძლო ჰომეოპათიამ, უბრალოდ მისმა ავტორმა ფრიდრიხ სამუელ ჰანემანმა და ეს მოხდა მე-18 საუკუნეში. ეს შემქმნელი ჰომეოპათიის უკვე კლასიკური გაგებით ჰომეოპათიის გერმანელი. თვითონ აი ფუძე პრინციპები, ეს არის ჰიპოკრატესეული. აი ესე გამიმეორებ, აი ეს პრინციპი იმისი, რომ თლიანობაში უკურნე პაციენტს და არა დაავადებას. მეორე, ეს არის მინიმალური წამალი, მაქსიმალური ეფექტი, ესეც ჰიპოკრატესეულია. მესამე, არ ავნო, აი ეს ძირითადი პრინციპი, რომელიც დღეს ძალიან ირღვევა მედიცინის და ფარმაკოლოგიის მიერ. და კიდევ ერთი, ყველა პაციენტი არის ინდივიდუალური. არ არსებობს ორი ერთნაირი სქემა მკურნალობისა. ესეც ჰიპოკრატესეულია. აი ეს ყველაფერი აიღო ჰანემანმა, მაგრამ მან როგორ შექმნა მეთოდი? ციდამრწმუნებით რომ აი ეს მსგავსი მკურნალობა, რაც გამოიწვევდა დაავადებას, იმითი ძალიან რთულად გამითარდებოდა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ესეთი მაგალითების პოვნა ბუნებაში. მაგრამ ჰანემანმა გააკეთა აღმოჩენა. მან შეამჩნია, რომ მე-18 საუკუნის ბოლოს დასაწყის უკაცრავად ძალიან მოდებული იყო მალარია ევროპაში და შემოტანილი იყო მალარიის აღმძრელთან ერთად შემოტანილი იყო ქინინის ქერქი, რომელიც ძალიან მოდაში იყო და ძალიან შველი და მციებ ცხელებას, ვიცით რომ ეს არაჩვეულებრივი საშუალებაა. მაგრამ მან შეამჩნია ესეთი რამ, რომ გარკვეულ დრომდე, თქვა 3-4 დღე, საკმარისია, რომ მურჩეს ეს დაავადება, წაიშალოს სიმპტომატიკა, პაციენტი გამოჯამთელდეს და შემდეგ, როგორ უნიშნავთ ხოლმე საერთოდ, რომ პროფილაქტიკისთვის კიდე მიიღე რამდენიმე დღე წამალი, არა? აღმოჩნდა, რომ ის აღარ არის საჭირო უკვე. და შემდეგ უკვე გამოჯამთელებულ ადამიანს უბრუნდებოდა აი ეს კლინიკა ციებცხელებისა. თუმცა ის მორჩენილი იყო. და მსგავსი იდეა იმისა, რომ შეიძლება წამალმა რაღაც ნივთიერებამ თვითონ გამოიწვიოს დაავადება, რომელსაც ის შემდგომ მოარჩენს. ეს ხვდება ჩვენ პარაცელსის შრომებში და რამდენიმე სხვა ავტორის ნაკლებად ცნობილ არაბ ავტორთა ნაწარმოებებში. ჩვენ ახსენებთ პარაცელსი, პარაცელსუსი ლათინურად გააჩნია, როგორ გამოთქვამთ ამას, რომელიც ფაქტობრივად ჰანემანამდე იყო და ცნობილი ექიმი. მას დაერქვა პარაცელსუსი, იმიტომ რომ მანამდე არსებულ ექიმს ცელსუსს გაუტოლდა პარაცელსუსს, თუმცა მე მინდა ჩვენს მაყურებელს უცხრეს მისი ფსევდონიმი და მისი ნამდვილი სახელი ძალიან უცნაურად ჟღერს. მე შევეცდები ეს გავემეორო, თუმცა ძალიან გრძელია ეს არის, ხო, ცოტა გრძელია ეს არის. ფილიპ აურეუს თეოფრასტუს ბომბასტუს ფონ ჰოხენჰაიმ, აი ესეც სახელი გონდა პარაცელსუსს, რომელმაც ასევე გზაგა უყვალა ჰომეოპათიას მომავლისაგან. და ალქიმიკოსიც იყო ძალიან ცნობილი ამავე დროს. საერთოდ მაშინ ალქიმია და ეს ყველა ერთად მოღვაწეობდა, ესე ვთქვათ, ალქიმია არაფერია თუ არა დღევანდელი ქიმიის მამონთავარი. დედაც და მამაც. დედაც და ფუძე და საფუძველი დიახ. და ეს საინტერესო იყო, რომ ჰანემანმა გადაწყვიტა, ეს მას დიდი ძალი ცოდნა ჰქონდა, მან იცოდა რამოდენიმე მკვდარი ენა, მათ შორის ძველი ეგვიპტური, სანსკრიტი და ასე შემდეგ და თარგმანებს აკეთებდა ახალგაზრდობაში. თვითონ ექიმი იყო და ფარმაცევტიც იყო. თვითონ იყო პროფესორი ლაიფციგის უნივერსიტეტის
და მან თავის თანამოაზრეებთან ერთად გადაწყვიტეს, რომ გაეკეთებინათ ექსპერიმენტი. მიიღეს ქინინის ქერქი, თუმცა არ იყვნენ მალარიის დაავადებულები. და რამდენიმე დღეს შემდეგ მათ სიებცხელების კლასიკური სურათი განუვითარდათ. ეს ნიშნავდა იმას, რომ ნამდვილად აი ამ ქინინმა გამოიწვია მათში დაავადება. შემდეგ მან იგივე ექსპერიმენტი გაიმეორა 66 სხვადასხვა ნივთიერებაზე. ზოგზე ტოქსიურზე, ზოგზე არატოქსიურზე. Და აღმოჩნდა, რომ ყველა მათგან იწვევს იგივეს, რასაც რის სამკურნალოდაც არის გამიზნული. ანუ წამალი იქცა საწამლავად. წამალი იქცა საწამლავად. Ერთ თურმე ჯამთელმა ადამიანმა რომ იყოს ნებისმიერი წამალი, მას უვითარდება ამ წამლის, არა წამლის მიერი დაავადება, მხოლოდ არამედ წამლის კლინიკა. ამას გომეოპატები ვეძახით პათოგენეზის მოხვევას. ანუ შენ ხვდები აი ამ წამლის მოქმედების გავლენის ქვეშ, ავადდები წამლისაგან. შემდეგ მან დაიწყო აი ამ წამლების დოზების შემცირება და ისიც აღმოჩნდა ძალიან საინტერესო რამ. თუმცა რაც უფრო მცირდება წამლის დოზა, მით უფრო დიდი არის მისი სამკურნალო ეფექტი. შემდეგ მან დაიწყო ისეთი შემცირება ამ დოზების, რომ არამატერიალურ დოზებამდეც კი მივიდა. აი დღეს ჰომეოპათიური წამლების უმრავლესობა რომ აიღო და გააკეთო მისი ანალიზი ქიმიური, არანაირი ნივთიერებაში არ არის. მხოლოდ მოლეკულარ დონეზე და ზოგჯერ მოლეკულასაც აღარ პოულობენ, უკვე მიუხედავად დღევანდელი ესეთი კვლევის მეთოდების არა. მაგრამ აღმოჩნდა რა, რომ მისი სამკურნალო თვისებები არამარტო იზრდება, არამედ იცვლება კიდევაც. აი მაგალითად ყავას მოვიყვან. ძალიან მარტივია ყავა, რომელსაც ყოველდღეს ვამთ, არა? და დღეში რამდენიმე ჭიქას. Ну, არაფერი ისეც არ გვიშვება. გარდა იმისა, რომ თუ ბევრი დალია შეიძლება გული აგიჩქაროს, ну შეიძლება არ დაგეძინოს, ცოტა აღზნება გამოიწვიოს, მაგრამ კატასტროფული არაფერი არ ხდება ამისაგან, არა? ნუ ნაღლის ფრთი გაგიზნებს ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ თვითონ ყავისგან დამზადებული ჰომეოპათიური პრეპარატი, ანუ აი ყავა შემცირებული დოზი, ძალიან შემცირებული ჰომეოპათიურად მომზადებული, არის თვითონ აღზნების წამალი, გულისცემის წამალი და გარკვეული ტიპის ნევროზების უებარი წამალი. ეს ტრანკვილიზატორის ფუნქციაშია. არ არის ტრანკვილიზატორი, თქვენ წარმოიდგინეთ. მას არა აქვს სედატიური, მას არა აქვს დამაზინებელი ეფექტი. ის არის მხოლოდ და მხოლოდ დამამშვიდებელი, მაგრამ გარკვეული ტიპის ნევროზებისთვის და ძალიან ფართოდ გამოიყენება კლიმაქტერიული ნევროზების დროს. და კიდევ საოცარი თვისება აქვს. ესეთ ბავშვები, ბავშვების პრაქტიკაში გამოიყენება ძალიან ხშირად ჰომეოპათების მიერ. თუ კი ბავშვები არიან აღზნებულები, აქვთ უძილობა, ჭირვეულობენ, მაგრამ მხოლოდ ერთი ტიპის აღზნების დროს. თუ ეს კლინიკა გამოწვეული არის დადებითი ემოციებით. თუ მან მიიღო საჩუქარი, თქვათ, ან იყო დაბადების დღეზე, ან ყავდა სტუმრები, თუ გადაეხსნა. თუ სხვა მიზეზით არის, თუ გაუჯავდი ან ორიანი მიიღო, რაღაც არ მიეცი. ამ შემთხვევაში ეს პრეპარატი არ მუშაობს. ამ შემთხვევაში სხვა პრეპარატებია. და ესეთი ძალიან ბევრი ჩვენთვის ცნობილი ნივთიერებები, აი ვალერიანი მაგალითად, ჰომეოპათიაში ხშირად გამოიყენება აღზნებად. Ну, ის ანტიდეპრესანტი ისედაც არის, მაგრამ დამამშვიდებელი ეფექტი აქვს, არა? და აი დეპრესიების დროს ხმარობთ და ესეთი აი მდგომარეობების დროს, რომლის დროსაც ვალერიანს ჩვეულებრივად არიხმარ. Ანუ არამარტო იცვლის თვისებებს, არამარტო უძლიერდება, არამედ ტრანსფორმაცია ხდება საწინააღმდეგოსაც კი იღებს. მაგალითად, ბელადონა ან ქრისტესის ხმა, ვიცი ჩვენ რომ არა ჩვეულებრივი წამალია ორივე, მაგრამ მისი ზედმეტ დოზაში მიიღება ვიცით რომ ჰალუცინაციებს იწვევს, მაგრამ ჰომეოპათიურად მომზადებული იგივე ბელადონა და იგივე აი ამ სტრამონიუმის ჯგუფის ატროპინის ჯგუფის შემცველი პრეპარატები გვევლინებიან ნევროზების და ფსიქოზების, ხშირად რეაქტიული ფსიქოზების წამლათას და ფართოდ გამოიყენებიან ფსიქიატრიაში. ეგ განსაკუთრებით ფრანგული სკოლა არის ძალიან ძლიერი ჰომეოპათია ფსიქიატრიაში გამოიყენება ძალიან ფართოდ ევროპაში და მომიჩნევენ მდგომარეობების დროს, აკლიატებული მდგომარეობების დროს და галлюцинаციების მომხსნელია. იგივე სხვათაშორის, აი ძალიან საინტერესო არის ნარკოლოგიაში გამოიყენება ძალიან ცნობილი ჰომეოპათია. იგივე თქვათ აი კანაპლა ან გეროინი, მათი ჰომეოპათიური ვერსია ხსნის იმ პათოლოგიურ მოვლენებს, რასაც იწვევენ, აი იმ галлюцинаციებს, რომლებსაც იწვევენ თვითონ ეს ნივთიერებები. ასე რომ თუ კი ჩვენ ვიცით აი იგივე ნარკომანიის დროს, აი კოკაინს ხმარობს ადამიანი თუ ყაყაჩოს, შესაძლოა იმისგან დამზადდეს, მზადდება ჰომეოპათიური ვერსია მისი და რამაც აწმინდა და აი ამ ლომკას და აი ამ ესე ვთქვათ მის პათოლოგიურ ესეთ გვერდით მოვლენებს ხსნის აესწამლები. ესე თქვენ ახსენეთ ჯერ კიდე ესე ჰიპოკრატეს დროიდან, სწორედ მან განასხვავა ორი ტიპის მიდგომა, სამედიცინო მიდგომა, ორი ტიპის მიდგომა დაავადებისგან, ერთი არის ჰომეოპათური, მეორე არის ალოპათური, ანუ ერთი დაგვარით უნდა განიკურნოს, მეორე კიდე განსხვავებული და შემდეგ ისე მასაც გავუსვით ხაზი, რომ პრინციპში
აი ალოპათურიდან წამოვიდა ის მედიცინა, რომელსაც დღეს ქვია აკადემიური მედიცინა, შეიძლება კლასიკური ან პოზიტივისტური, მე ასე ვიზღოდი, პოზიტივისტური მედიცინა და ოფიციალურის დავარქვა, კი ბატონო, ინსტიტუციონალიზირებული დავარქვა, კი ბატონო, შეიძლება ასე ვთქვა. მაგრამ ისის ნაწელია ჩემთვის, რომ ურთიერთობა აი ამ ორი ტიპის მედიცინას შორის, რომელიც ალოპათიურისა და ალოპათიურსა და ჰომეოპათიურს შორის დღეს თლად დალაგებული არ არის. და მე ხო ცოტა ხნით მინდა გადავიდე სწორედ აი ამ პოზიტივისტური კლასიკური მედიცინის ეშმაკის ადვოკატის პოზიცია დავიკავო ცოტა ხანი და რაღაცეები და თქვა სწორედ ჰომეოპათიასთან დაკავშირებთან კრიტიკული პოზიცია ამ თვალსაზრისით. ეხლა აი ამ ალოპათური ანუ ამ კლასიკური მედიცინის წარმომადგენლები როგორც თქვენ ძანეთ უპირველეს ყოვლისა სიმპტომს უყურებენ, დაავადების სიმპტომს და მუშაობენ დაავადების სიმპტომზე. ისინი მუშაობენ ძალიან ასე ვთქვათ კაფიო, ესე იგი ასე ლაბორატორიულ ემპირიულ განზომილებებში, ესე იგი მუშაობენ. მე მყავს რამოდენიმე ექიმი მეგობარი, რომლებიც ძალიან მატერიალისტური, ხო, ძალიან მატერიალისტურ დონეზე მუშაობენ. ლაპარაკია დაუშვათ რა ხდება რაღაც თირკმლის ბაზალურ membranaze, რა ფიბროპლასტიური ცვლილებებია, როგორი მაკროგლობულინები ჩდება იქ დასჭენ, ეს ეხება კონკრეტულად რაღაც ნეფრიტის დაავადებას. ჩვენ მეგობრები არიან ძალიან კარგი პედიატრები, დათო გირკველია გურავში და მე მაგრამ ხშირად ვთვის მე ხოლმე ეგეთ რაღაცებს. არავის რეკლამას არ უკეთებ, უბრალოდ არა, მე ხლა უბრალოდ ესე იგი წყაროს ვასახელებ, ასე ვთქვა, იმიტომ მე თვითონ დილეტანტი ვარ აბსოლუტურად მაგ დარგებში. ისინი ახსოვს რომ საუბრობენ ბიოფსიაზეც, ასე როცა ქსოვილის რაღაც ნაწილი. ანუ დიაგნოსტიკაში ისინი მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ ეპროპია ემყარებიან ლაბორატორიულ მეთოდს და ასე შემდეგ. ჰომეოპათია ამას რაღაცნაირად ნაკლებად უყურებს და არ ცნობს. ერთ-ერთი პირველი არგუმენტი, რომელიც მოდის ხოლმე აი ამ კლასიკური მედიცინენ არის ესეთი: სტატისტიკა გვითხარით. არსებობს სტატისტიკა, რამდენი დაავადება, რამდენი პაციენტი განიკურგვა დაუშვათ ამ თუ იმ დაავადებას, ქრონიკული ნეფრიტით ან დიაბეტი და ასე შემდეგ. არსებობს ამისი მაგალითები თუ არა? რა თქმა უნდა, სტატისტიკა არსებობს, მაგრამ ეს უფრო აი ჩვენი ბოლო რამდენიმე წლეულის დამსახურება არის, ეს სტატისტიკური კლები მოითხოვა ალოპათიურმა მედიცინამ, მაგრამ მანამდე არსებობს 200 წლიანი უკვე მეტი 200 წელზე ემპირიული გამოცდილება. როდესაც ჰანემანმა შექმნა ეს მეთოდი, ძალიან ძნელი იყო მისი დამკვიდრება, მით უმეტეს მატერიალისტურ გერმანიაში, შემდეგ ის რაღაც პერიოდში საფრანგეთშიც იყო იზოლებული გადასულიყო. ცოტა იდეალისტურიც იყო. შე არა, იმ პერიოდში ალბათ ძალიან იყო, ესე ითვლება ყოველ შემთხვევაში. და ძალიან რთული იყო იქ დანერგვა და აღიარება ამისი. და მან საფრანგეთში დაასრულა თავისი ცოცხლე და ამდენად საფრანგეთში უფრო ძლიერი სკოლა შეიქმნა, შემდეგ ის ამერიკაში აღმოჩნდა რატომღაცა ეს სკოლა ძალიან ძლიერი. და ეცეთ აღიარება ჰომეოპათიისა მოხდა როდის? როდესაც ნაპოლეონის ჯარში იყო ქოლერის ეპიდემია, თქვენ გახსოვთ ეს, და ჰომეოპათებმა, თვითონ ჰანემანმა და მის მომწაფებმა შეაჩერეს ეს. შემდეგ რამდენჯერმე არაერთხელ იყო შავი ჭირის ეპიდემიის შეჩერება, მოხერხდა დიზენტერიის რამდენჯერმე მასიურ ეპიდემიებზე ალაპარაკი და ყველაზე ესეთი ახლო ჩვენთან და ყველაზე დიდი სტატისტიკური მონაცემები ეს არის ამერიკაში. ისპანკა გრიპის შეჩერება. ეს იგი ამერიკის ოფიციალური სამედიცინო ჟურნალების მონაცემებით 80%-იანი სიკვდილიანობიდან 0.1%-ამდე იყო დაყვანილი სიკვდილიანობა იმ მოსახლეობაში, რომელიც კურნალობდა ჰომეოპათიით. წარმოიდგინეთ, აქ ლაპარაკი არის 300.000 ადამიანზე. ანუ ეს სტატისტიკა არ არის 1 და 2 ადამიანით არ შემოიფარგლება. მაგრამ ამანუკური რეაქცია მისცა თვითონ ჰომეოპათიის წინააღმდეგ მუტრიალდა მედიცინა მაშინ. უკვე მაშინ ფარმაკოლოგიამ დაინახა ძალიან დიდი კონკურენტი და ძალიან დიდი საშიშროება ჰომეოპათიის. ხა რატომ? იმიტომ რომ ну წამლის ბიზნესი უკვე მაშინ იყო ესეთი ძლიერი, ესე ვთქვა, დღეს ხომ მithumetes. და რამხელა კონკურენტია ჰომეოპათია, რომელიც რამოდენიმე პატარა ბურთულით და წვეთით არჩენს დაავადებას. ანუ ჩვენი დევიზი გავიმეორებ არის: მინიმალური წამლით მაქსიმალური ეფექტი. ჩემში ახლა ისევ ალაპარაკდა აკადემიური მედიცინის ეშმაკის ადვოკატი. მე ძალიან ბევრი ჯერ მსმენია, რომ პირიქით ზოგჯერ აუცილებელია ძალიან ძლიერი დოზა დავუშვათ ანტიბიოტიკისა, რომ რაღაც ანტიბიოტიკი პროცესი და გართულებული ანტიბიოტიკი პროცესი ანტიბიოტიკები ეს არის გამონაკლისი. დოზა მაშინა გაართულოს კიდევ ეს მდგომარეობა. ანტიბიოტიკი ეს არის გამონაკლისი, იმიტომ რომ ანტიბიოტიკი საერთოდ თავის დროზე იყო ერთ-ერთი უდიდესი აღმოჩენა კაცობრიობისა, მე ვთვლი, რომელსაც მილიარდობით
ადამიანს გადაურჩინა სიცოცხლე, მაგრამ მისმა უთავბოლოდ ხმარებამ, საჭიროების გარეშე, პატარა სურდოზე ხმარებამას, კი როცა შეიძლება ანტიბიოტიკის და წამლის გარეშე მოერჩინოს ადამიანმა თავი, აი ამან გამოიწვია ის, რომ რეზისტენტული გახდა პათოლოგიური ფლორა. და უბრალოდ ვეღარ ერევა ის ანტიბიოტიკი და კაცობრიობა სჭირდება სულ უფრო და უფრო ფართე სპექტრის ანტიბიოტიკის გამოგონება და უფრო დიდი დოზების, დარტყმითი დოზების ხმარება, რომ მოერიოს აი მიკრობს. მაგრამ ისევ და ისევ აი აქ ჰომეოპათიას ერთი პრიორიტეტი, ჩვენ არ უარყოფთ ანტიბიოტიკს საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ეს ძალიან რაღაცა ძანეთ ქალბატონოთინა, იმიტომ რომ დღეს თბილისში ძალიან მოდაშია ნებისმიერ დაცემინებაზე ძალიან ძიმე ანტიბიოტიკების მიღება. მთელ სოფლიოში აბსოლუტურად, რაც ფაქტობრივად დამღუპველია ორგანიზმისათვის. ეს გაიდლაინებში და სამწუხაროდ აი ეს, მით უმეტეს ბავშვებში ხმარობენ ძალიან ფართედ, მაგრამ ეს გამოწვეული არის ცოტა ალბათ სადაზღვეო მედიცინის პრობლემებით, რომ ექიმი იძულებულია თავის დაზღვევით მიზნით პირდაპირ დაიწყოს ძალიან სერიოზული მკურნალობა. როცა ყოველთვის არ არის ეს საჭირო და აი მოაზროვნე ექიმები რა თქმა უნდა ამას არ აკეთებს. თუმცა არის იურიდიული პასუხისგებლობის საკითხები და ის რაც დღეს ხდება ექიმების წინააღმდეგ, აი ეს ბრძოლა ტრიალდება პაციენტების წინააღმდეგ სამწუხარო. ჩვენ იზოლებულები ვართ, მე არაფერად, მაგრამ ჩემი კოლეგები რომ მიმართონ იმ ზომებს, რომელიც იციან რომ არ უნდა გამოიყენონ და იმ წამლების დანიშნვას. გარდა იმისა, რომ ეს ექიმების წინააღმდეგ მოქმედებს უზა ანტიბიოტიკების წინააღმდეგაც, იმიტომ მათი უნარი ებრძოლოს რაღაც ვირუსთან და თან ითხუნება. კაცობრიობის წინააღმდეგ რა თქმა უნდა და შემდეგ ვითარდება წამლის მიერი დაავადებები, რომელიც ძალიან დიდი პრობლემაა დღესდღეობით და სწორედ აი ამ პრობლემის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი იმისა, რატო გახდა ჰომეოპათია ძალიან პოპულარული მთელ მსოფლიოში, ზუსტად აი ეს წამლის მიერი დაავადებებია. ვაი, ბევრი წამლის ხმარება იწვევს გვერდით მოვლენებს, იწვევს ორგანიზმის დაბინძურებას, დაშლაკვას, ესე ვთქვათ, ისედაც ეკოლოგიურად, როგორ სამყაროში ცხოვრობთ, ხო ხედავთ. და აი ეს დაუზოგავი რეჟიმი მკურნალობისა, მიყრა აი ამ წამლებისა, განსაკუთრებით ბავშვებზე, იწვევს იმას, რომ შემდეგ ვითარდება უამრავი ალერგიული ფონი მატულობს, სხვადასხვა დაავადებები, ნუ მე არ დავასახელებ, არ ჩამოვყვები. და კაცობრიობამ დაიწყო ალტერნატივის ძებნა, რომ რაღაცა გამოსავლის და აღმოჩნდა, რომ ჰომეოპათია არის არაჩვეულებრივი გამოსავალი ამისი. და დღეს ბავშვებიც კი იბადებიან, რომლებიც აი პირდაპირ დაავადებიდანვე ვერ იტანენ ქიმიურ წამლებს. აი გადაუტანლობა აქვთ ესეთი. და ისინი უკვე პირდაპირ ჰომეოპათების დაქვემდებარების და მეთვალყურეობის ქვეშ არიან. ეს ბავშვები უბრალოდ ალერგიით იბადებიან რაღაც თანამშრომელი ალერგიის. თანდაყოლილიც, ნუ მე ეს აცრები, რომელიც მაშინვე უკეთდება, უკვე სენსიბილიზაციას იწვევს ხშირად, ეს ვაქცინები არ ვარგა ხშირად, ორგანიზმი არის ძალიან სენსიტიური. თვითონ ვაქცინაციის პრინციპი რო ავიღოთ, ალბათ ის ეს ჰომეოპათიას ემყარება, ალბათ ფაქტობრივად იგივეა, ესე იგი შეგყავს შენ იგივე ასე თქვა. და მე მეცას გეტყვით, მსოფლიოში რამდენი დაგვარი განეკუთვნება. იმიტომ რომ მსოფლიოში რამდენი არის მთელი მიმართულება ჰომეოპათიაში ნოზოდები, სადაც პათოლოგიური მიკრობებისგან და ქსოვილებისგან კეთდება წამლები, იგივე სტრეპტოკოკისგან, სტაფილოკოკისგან. ეს არის ერთი ვიწრო მიმართულება ჰომეოპათიისა, ჰომეოპათია გაცილებით ფართეა თვითონ. და აი ამ დარგმა გამოიგონა ჰომეოპათიური აცრებიც, კი ამას ალტერნატიული აცრები ქვია, ეს ცოტა არსებობს ესეთი სიდნეიში არის ამის ცენტრი და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მდიდარი ოჯახიშვილები ევროპაში უკვე მიმართავენ სწორედ აი ამ ალტერნატიულ დაავადებებზე, რომლებიც აუცილებელი ვაქცინაციით არის პოლიომიელიტი. ეს გარდა ყოლოფრის ვაქცინაცია კეთდება. დიე ყოლოფრის ვაქცინა არის გამოგონილი. არ არის არისკო ეკმაინს? ისეთ ვერ გეტყვით აი სტატისტიკით და მონაცემებით, რომელიც არის, მე პრაქტიკა არა მაქვს, მაგრამ თუ მათ დავეყნობით, რისკი არავითარი არ არის. იმიტომ პრაქტიკულად ეს არის უფრო კიდე უფრო და უფრო შემცირებული ჰომეოპათიურ ვერსიამდე შემცირებული. აი მე მაგ დიდი გამოცდილება გრიპთან მუშაობის, თქვენ თუ გახსოვთ, როცა მე გამოვედი ქათმის გრიპის პრევენციას, როცა ვთავაზობდი, არ იყო ჩემი გამოსვლა ესეთი ხელაღებით და მე არსაიდან ჰაერიდან არ მომიტანია ეს. სწორედ აი ამ ნოზოდებზე იყო ლაპარაკი და გახსოვთ, მე მაშინ თქვი, რომ თუკი ნუგეშინია, თუკი ეს ქათმის გრიპი მოვა, საჭირო იქნება რამოდენიმე საათი და ჩვენ დავამზადებთ ჰომეოპათიურ ვაქცინას. ჩვეულებრივი ვაქცინის დამზადება სჭირდება თვეები, მის კულტივირებას, ხოლო ამას რამოდენიმე საათი. უბრალოდ ავიღებდით აი მასალას იმ დაავადებული ადამიანისას და მისგან გაკეთებოდა ჰომეოპათიური ვერსია. ანუ უკვე იქ ვირუსი აღარ იქნებოდა, იქნებოდა ინფორმაცია მის შესახებ. და ეს იქნებოდა როგორც სატყუ არა. აი აქ აცრის პრინციპი არის როგორც სატყუ არა. ეს კი ადამიანი მიიღებდა აი ამ ჰომეოპათიურ ინფორმაციას, რომ მოვიდა ქათმის გრიპი და ორგანიზმი დაიწყებდა როგორც ბავშვი წოვას სატყუ არას ერა. სანამ ის მიხვდებოდა რომ არავითარი ვირუსი არ არის, ინფორმაციის დონეზე იმდენი გამოიყოფოდა ეს ანტისხეული ორგანიზმში, რომ საკმარისი იქნებოდა, რომ ის დახვედროდა უკვე მომზადებული. ესე იგი, ჩვენ ამ შემთხვევაში იმუნოლოგიის პრინციპებით აღგებლოთ, რომ ესე იგი იმუნური სისტემა უნდა შეემზადოს რაღაცასთან დასაპირისპირებლად და სამწუხაროდ. და აი ამის გაკეთება შეიძლება ინფორმაციის დონეზე. ამის მეშვეობით შეიძლება. მე კიდევ ერთხელ უნდა დავდგე კლასიკური მედიცინის ეშმაკის ადვოკატის პოზიციაზე და
ისე როგორც ეს თემაზე, როგორც არის პლაცებო. ეგრეთ წოდებული ესე იგი წამალი, რომელიც ვითომ წამალია და ასე შემდეგ. ეხლა თვითონ კლასიკური მედიცინას აღიარებს, რომ დაავადებას აქვს ორი მხარე, ფსიქოლოგიური და სხეულებრივი, ანუ ფსიქოსომატური. ფსიქოსომატური. თუმცა განსხვავებით ჰომეოპათიისაგან, რომელშიც აი ფსიქოლოგიური მხარეს ფაქტიურად გადაწყვეტი მნიშვნელობა აქვს, კლასიკური მედიცინა ამბობს, რომ არა, ის რა თქმა უნდა დაავადება ფსიქოსომატურია, მაგრამ ფსიქოლოგიური ფაქტორი კი არ წარმოქმნის დაავადებას, ნუ უმეტეს შემთხვევაში, არამედ შეიძლება უბრალოდ ზემოქმედება მოახდინოს დაავადების ცვლილებაზე და თავისებური რაღაც ვარიაციები მოახდინოს, მაგრამ რეალურად ეს მაგას არის ტყვის. რაღაც ვენია ძალიან განათლებული ექიმებისგან, ეგა რომ სომატურმა ფაქტორმა, ფსიქოლოგიურმა ფაქტორმა შეიძლება უბრალოდ გარკვეული ზემოქმედება მოახდინოს, თორე თვითონ წარმომავლობა დაავადების ამ შემთხვევაში შეიძლება ფსიქოლოგიური არ იყოს. და ვუბრუნდები ესე პლაცებოს მომენტს და აი პლაცებოს ფაქტორი სწორედ ახდენს გარკვეულ ძალიან ზედაპირულ ესე იგი ზემოქმედებას ფსიქოლოგიურ ფაქტორებზე და შეიძლება პაციენტმა იგნოს, რომ ფსიქოლოგიური ასე ვთქვათ ფაქტორის გამო იგნოს, რომ აი უკეთ გავხდი და ასე შემდეგ და აქედან დაასკვნას ვინმე ექიმმა, რომ აი ჰომეოპათია მიმუშავა. პლაცებოს ფენომენს თქვენ როგორ ყურებთ? იცით რა, პლაცებოს აი თუ თავისთავად ძალიან კარგი რამეა და ძალიან ფართად გამოიყენება მედიცინაში. მაგრამ ჰომეოპათიას ამასთან არავითარი კავშირი არ აქვს. ჯერეთ ახლა 200 წლის განმავლობაში ასეთი შედეგები და ასეთი რეზულტატები, რომელთა უარყოფა არ შეიძლება პლაცებოს ვერ მიეწერება. და მეორეს ჰომეოპათიას ანტიპლაცებო შეიძლება ვთქვათ. აი წარმოიდგინეთ, ხო ხარ პაციენტი, ხო, მაგრამ თქვენ გაჩვენებთ ჰომეოპათიურ ზამალს და მოდით შევადაროთ, აი ობიექტურები ვიყვეთ. აი ეს არის ჰომეოპათიური ზამალი. შიგარი რამდენიმე ასეული, 1000 ბურთულა. ესე იგი ერთი ბურთულა არის დაახლოებით მანანას ბურღულის ხელა და მე თქვენ ჩაგიგდებ აი ამ ხელა ჭიქაში ახლა ამ წამალს მოგირევ და დაგალევინებ და გეტყვით რომ ისე 6 თვე თავისუფალი ხარ ან თუნდაც 1 თვე ჩემგან. მეორე მხრივ თქვენ მოხვალთ ჩემთან, მიხვალთ ექიმ ალოპათთან და ის დაგინიშნავთ უამრავ წამალს, დაგიწერთ დიდ ნუსხას, დაგინიშნავთ ნემს თქვათ, თქვენ უნდა წახვიდეთ აფთიაქში, იყიდოთ წამალი, რომელს აქვს მეტი პლაცებო ეფექტი. აი იმ დიდ დანიშნულებას ღეში სამჯერო დიდი ბურთულები უნდა სვათ ნემსები იკეთოთ, თუ აი ამ პაწაწუნას. ნუ გაჩნდა ეს დანიშნულება, რამდენად სწორი ალოპათიური დანიშნულება, რამდენად ადეკვატურია და თქვენ ფსიქოლოგიურად თქვენზე რომლის უფრო გჯერა თქვენ? პლაცებოს არ მჯერა. თქვენ რომლის უფრო გჯერა და აი ამ პაწაწუნას? ძალიან ბევრი საქართველოსი ჯერა, რომ ძალიან ბევრი მედიკამენტი როცა დაინიშნება, სწორედ ის არის კარგი. მარტო საქართველოსია. ძალიან ბევრი თელ სოფლიოში დათუნებული ადამიანის ასე თქვა დამოკიდებულება ექიმისადმი ასეთია, რომ აუცილებლად ბევრი წამალი უნდა გამოწეროს, თუმცა მე ასევე ვიცი ექიმებისგან, რომ ეს არ არის სწორი და ზოგჯერ სწორედ ასე თქვა შეშრომაში შეხოთ პაციენტის და ძალიან ბევრი პაციენტი არ მოსწონს ისეთი ექიმი, რომელიც მას ცოტა წამალს უნიშნავს. უმრავლესობას არ მოსწონს, უნდა დაანიშნო ბევრი წამალი და თუ კიდე უკეთესი ნემსი და თუ წამალი არის ზვირი, ესე სხვადასხვა კლასიკოსების ნათქვამია, თუ არსებობს პარაცელსის არის, წამალი უნდა იყოს. უნდა კონდეს გემო, სუნი, უსიამოვნო გემო, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ძნელად საშუალო და ზვირი. და აი ეს პატარა წამალი, ზარ სუნია, კარს გემოა და სასაცილოდ არ ყოფნის, შენ გინდა თუ არა შენზე მაინც მოქმედებს. მეორე ამის ოპონირებად გეტყვით, რომ რომელ პლაცებოზეა ლაპარაკი ვეტერინარიაში? არის ძალიან გავრცელებული ჰომეოპათია. კი, მთელი მსოფლიო მაგაზია გადასული, მით უმეტეს ძალიან ისეთ ფუფუნებიანი მდიდარი ოჯახები, მათ თავიანთი ვეტერინარები ყავთ, ჰომეოპათები და ნუ რომელ პლაცებოზეა ლაპარაკი? ან ავიღოთ რეანიმაციის პირობებში, რა პლაცებოზეა გათიშულ ადამიანზე საუბარი, ან ბავშვი, ახალშობილი ბავშვი, რომლებიც არაჩვეულებრივად ინკურნებიან ამით. არა, ასე რომ პლაცებოს თემა უკვე მოხსნილი არის. აქ ანტიპლაცებოზე უფრო არის ლაპარაკი ვიდრე პლაცებოზე. ეხლა რაც შეეხება ოპონირებას, იცით, ექიმების მხრიდან არ მოდის იმდენი წინააღმდეგობა, როგორც უფრო მოდის აი ბიუროკრატიული მანქანებიდან და რა თქმა უნდა წამლის ბიზნესისგან. თქვენ იცით, წამლის ბიზნესი ეს არის ნომერ პირველი ბიზნესი დღეს ლეგალური ბიზნესი და მთელ მსოფლიოში და ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ ძალიან ეშინია ჩვენი კონკურენციის, იმიტომ რომ ამაზე ფულს ვერ გააკეთებ. და ეს შეიძლება ერთ-ერთ მოტივად ჩაითვალოს ანტიჰომეოპათური დამოკიდებულება, თუმცა მე მეორებ, ეხლა მე გადავხედე კიდევაც რაღაც მასალებს ასე შემდეგ და არის მაინც ესეთი ნეგატიური დამოკიდებულება ალოპათიური მედიცინაში. აღიარება რთული, ეს ალბათ იმისგან, რომ არ უნდა დაინტერესდნენ უმრავლესობას. აი ხოლმე ვატარებ ტრენინგებს ექიმთა დახელოვნების აკადემიაში და მოდიან ექიმები, მოდიან ქულებისათვის, ჭირდებათ კრედიტ ქულები უბრალოდ და ნუ თანაც რატომ არ გაერკვენ რა არის ჰომეოპათია. ანუ ჰომეოპათია გახდა აკადემიური სამედიცინო განათლების კურიკულუმის შემადგენელი ნაწილი, სასწავლო პროგრამის შემადგენელი ნაწილი. რა თქმა უნდა, მიდი სერტიფიკაცია ჩვეულებრივად არის რეზიდენტურა საქართველოში შექმნილი ექიმთა
დახელოვნების აკადემიაში, უნივერსიტეტში, ახლა პროგრამა შევიტანეთ სტუდენტებისათვის და ძალიან საერთოდ უნდაზეას ყველაფერი, ანუ მხოლოდ ექიმებისთვის არის. ვისაც არ აქვს ექიმის დიპლომი, მას არ აქვს უფლება იმუშაოს არ ჩვენთან და არც ევროპის ქვეყნებში და მე მეცაც გეტყვი, ჩვენთან არის საერთაშორისო აკადემია, რომელსაც მე ხელმძღვანელობ. ეს არის ევროპაში ერთ-ერთი ძალიან სოლიდური ორგანიზაცია, ჰომეოპათიის აკადემია, რომლის დიპლომიც არის ევროკავშირში აკრედიტირებული. ანუ ინგლისის ლონდონის ჰომეოპათიის ფაკულტეტს დაამთავრებს ადამიანი თუ საქართველოში ამ აკადემიას მას ერთნაირი სტატუსი აქვს მთელი ევროპის მასშტაბით. ასე რომ ჩვენთან ძალიან სერიოზულად გას ეს საკითხი და ეს რა თქმა უნდა სოფლიო სამედიცინო ორგანიზაციის ფარგლებშიც ეს ყველაფერი ასეა. ევროკავშირში ესეა და როგორც ევროკავშირის დიპლომს მიიღებენ ამერიკაში, ისე მიიღებენ ჩვენს ასაც. ანუ ჩვენი აკადემია არის ევროკავშირის წევრი და მე თვითონაც იმ წევრია. მე მაინც მინდა დაუბრუნდე ახლა აი ამ პატარა ასე ვთქვათ სინჯარებს თუ ბურთულებს, სადაც მოთავსებულია ჰომეოპათური ესე მედიკამენტი, ასე შევთქვათ. მე ამდენს ვიცი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ წამლის შესამზადებლად. ესე იგი წყალს, როგორც ასეთი წყალს და კიდევ გარკვეული ასე ვთქვათ პროცედურები უკავშირდება. როგორ მზადდება ეს? იცით, აი ერთი წვეთი გვირილასგან, ერთი წვეთი არის საკმარისი, რომ დაამზადო იმდენი წამალი, რომ მთელ საქართველოს ეყოს. ანუსნაულად. წარმოიდგინეთ, აი ეს ერთი წვეთი მე მზადდება უსასრულო დიდ რაოდენობა წყალში. ისე ერთი წვეთი გვირილა ავიღოთ, ისქნება ეს გვირილა თუ ნებისმიერი მაგალითად მომყავს. ერევა 100 გრამ 100 წვეთს წყალში 100 ჯერ მეტში ხდება მისი შენჯღრევა 100 ჯერ. შემდეგ აქედან ვიღებთ ერთ წვეთს და გადაგვაქვს სინჯარაში, რომელშიც ასევე 100 ჯერ მეტი წყალი ემატება, ისევ შენჯღრევა ხდება და აი ეს ხდება უსასრულო რაოდენობა იგივე რჩება თუ იგივე რჩება, დიახ. და აი ყველა წამალს აწერია თავისი ნომერი. ჰომეოპათიურ წამალს, აი ეს მაგათად არის შოკოლადისგან გაკეთებული წამალი და აი ნახეთ მას აწერია 200. ესე იგი აი ეს პროცედურა არის გაკეთებული შენჯღრევის და აი სხვადასხვა აი ბოთლებში გადატანის არის გაკეთებული 200 ჯერ. ესე იგი ეს არის უკვე 200 ჯერ გაძლიერებული წამალი. აი ეს ნომერი რომელიც არის 200, შეიძლება იყოს 1000, შეიძლება იყოს მილიონი. ეს არის მაღალი კლასიკური ჰომეოპათიის წამლები. ამ წამლებით აპელირება აი ჩვეულებრივი ექიმებისთვის, თუ არ იციან ჰომეოპათია, ამ წამლების გამოყენება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, საშიშიც არის, რომ შეიძლება ავნო კიდევაც პაციენტს, რომ აქ უნდა იცოდეს ზუსტად რატო აძლევ და რისთვის აძლევ. ახლა თუ კი მას აწერია, თქვა 6, 7, 10, იქ ეს ნიშნავს, რომ აი მხოლოდ 10 ჯერ არის გაკეთებული, 7 ჯერ არის გაკეთებულია ეს პროცედურა. ანუ ხა მილიონჯერ რომ გააკეთებენ ამას და ძალიან ბევრი არის დამოკიდებული. იცით გარკვეულ არის ერთადერთი აფთიაქი ევროპაში, სადაც მეყიდულობ წამლებს არის უძვირესი ეს წამლები იქიდან ჩამოტანილია. ეს ყველაფერი კეთდება ხელით, იმიტომ მნიშვნელობა აქვს ვინ ამზადებს, როგორ და რამდენად კეთილსინდისიერად. იმიტომ ჩვეულებრივი ფარმაცევტი აი ამას არ დაუწყებს მილიონჯერ გადანზავებას და კეთებას, აუცილებლად გაგიხალტურებს. ამიტომ თვითონ დამამზადებელი უნდა იყოს ძალიან კარგად მომართული ჰომეოპათიაში და განსწავლული და ეს მოდეს თუ რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ წამლის მომზადება, მაგრამ მთლიანად ჩემი მუშაობა, პაციენტის რეაქცია, ორგანიზმის რეაქცია, ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად კარგი ხარისხიანი არის ეს წამალი. ანუ ხარისხი არ ნიშნავს, რომ ნედლეული იყო თუ არა ხარისხიანი. ნიშნავს იმას, რომ რამდენად კეთილსინდისიერად გაკეთდა ეს პროცედურები. ძალიან საინტერესოა, ხო, პრინციპი თქვენ აღწერეთ თვითონ მედიკამენტის დამზადების პრინციპი და უმცირეს დოზებზეა საუბარი და ეს დოზები კიდევ უფრო მცირდება, მცირდება ფაქტიურად. ხო, ფაქტიურად დოზაც არ არის. ხო, მე ვიცი, რომ დღეს ძალიან მოდაშია ნანოტექნოლოგიები, რომლებიც სწორედ მინუსკულარული უმცირესი ასე თქვა ნაწილაკებით ოპერირებენ და ჰომეოპათიას და ნანოტექნოლოგიას შორის აურთიერთობა. აი, თქვენ მიხვედრით ზუსტად იქამდე, სადამდეს მივიდა დღეს მეცნიერება. ეხლა რატო იყო ჰომეოპათიის აღიარება ძალიან რთული? იმიტომ, ნუ გაუგებარი იყო, როგორ შეიძლება წყალი, რომელშიც უკვე აღარ არის მოლეკულა, ვერაფერს ვეღარ პოულობენ, ქიმიურ ანალიზში არაფერი არ არის, როგორ შეიძლება მას წამლის მის კონდეს, თვისებები კონდეს და ის პურნალობდეს, არა? აღმოჩნდა რამდენიმე ათწლეულის წინ პირველად გაიჟღერა, მაგრამ წყალს აქვს მეხსიერება. იყო ვინმე ჟან ბენვენისტი პარიზში სახელმწიფო უნივერსიტეტის კათედრის გამგე, რომელიც შემთხვევით მიაგნო აი ამ ექსპერიმენტების დროს, როცა ის აკეთებდა იმუნოლოგიურ ექსპერიმენტებს, სრულიად შემთხვევით რაღაც ის მოუვიდა დიაგნოზი, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტში და აღმოჩნდა, რომ იგივე ეფექტი მიიღო გადაზავებული რეაქტივების გამოყენების დროს. აღმოჩნდა, რომ ეს იყო ჰომეოპათიურად, ნუ მომზადებული, კერ შემთხვევით გამოვიდა ჰომეოპათიური რეაქტივი. შემდეგ ეს ექსპერიმენტები გამეორდა, სხვათა შორის ჩვენს გავიმეორე ჩვენ აკადემიაში, აი ჩვენ თანამშრომლობდით და დიდი ექსპერიმენტების დაყენებას ვაპირებდით, მაგრამ სამწუხაროდ ის გარდაიცვალა რამდენიმე წლის წინ.
შემდეგ ექსპერიმენტები ჩვენ გავაგრძელებთ კიდე სხვა დონეებზე. რუსეთის ძალიან საინტერესო ჩვენ თანამემულესებთან, რუსეთის ინსტიტუტებთან იყო ვინმე ივერი ფრანგიშვილი და მას სენსაციური განცხადებები უნდა გაეკეთებინა, მაგრამ მართვის სისტემების ინსტიტუტის დირექტორი იყო დიახ, ძალიან ცნობილი მეცნიერი, რომელმაც შექმნა აურომეტრები და მან შეძლო და ძალიან ბევრი ტექნიკური დანადგარი, რომლითაც მოხერხთა აი ამ ელექტრომაგნიტური ველების გაზომვა, აი ამ პოტენციალების ვიბრაციების შესწავლა და გაზომვა და ნუ ფიზიკაში გადატრიალება გააკეთეს. წლის მეხსიერება ძალიან საინტერესოა, ჩვენ ძალიან მომეწონა თვითონ ეს გამოთქმა. მე გახსენდება 20 წლის წინ მართლა ტელევიზორში ნახე ფილმი მარ ფრანგის შესახებ, ბენვესტის შესახებ, სადაც ლაპარაკი იყო სწორედ წყლის მეხსიერებაზე. იმ ფილმში იყო სწორედ ის ამტკიცებდნენ ფილმის ავტორები, რომ ეს ყველაფერი სისულელია და ტყუილია, მაგრამ რომ ექსპერიმენტი არ განმეორდა, ექსპერიმენტი განმეორდა მაშინვე 12 ინსტიტუტში, ლაბორატორიებში. ჩვენ უკვე მოგვიანებით გავიმეორე და 12 ულში არ შევდივართ, მაგრამ აქ არის ძალიან სერიოზული ინსტიტუტის კვლევებზე ლაპარაკი. უბრალოდ ვიღაცის დაინტერესება იყო, რომ ეს ეჩვენებიათ ეს ყველაფერი. შემდეგ მან ისევ გააკეთა კიდევ წინ წავიდა წლების განმავლობაში, ისევ წარდგენილი იყო ნობელის პრემიაზე და გარდაიცვალა შარშან წინ, სხვათა შორის აი მოულოდნელად, ვეღარ გაუძლოთ ხო ბამდე. ანუ წლის მეხსიერების მეშვეობით ხდება მინიმალური არარსებული დოზით ფაქტიურად წარმოქმნილი. ხო, წყალი აღმოჩნდა მატრიცა უნივერსალური, რომელზეც შეიძლება ნებისმიერი ინფორმაციის ჩაწერა. მე მახსენდება მაპატია ცნობილი ბერძენი ერთ-ერთი პირველი ფილოსოფოსი თალეს მილეტელი, რომელიც ამბობდა, რომ ყველაფერი საფუძველი და საწყისი არის წყალი. შეგასვეთინეთ. Ну, ეს ფაქტია. მაგითიც რა ბრესტული ფილოსოფიის პირველად შეიძლება წყალი არა. და კიდე ნუ გავიწყებათ, რომ პირველად იყო სიტყვა. სიტყვა ეს არის ინფორმაცია. ჩვენ ვართ სულ ინფორმაციულ ველში, არა? ყველაფერი რაც არის ჩვენ გარშემო, ყველაფერს აქვს თავისი ვიბრაცია. ყველაფერს აქვს თავისი ელექტრომაგნიტური გამოსხივება, არა? აი სწორედ აი ამ გამოსხივების დაფიქსირება შეძლო იგივე ივერი ფრანგიშვილმა თავის აპარატურით და მან შეძლო ჰომეოპათიური წამლების გადაღება. ის რაც არ მტკიცდება ქიმიით, დაამტკიცა აი ამ ფიზიკამ თუ რა ქვია ამ დარგს უკვე აღარ ვიცი. და შეძლეს კირლიანის ეფექტით ფიქსირდება ეს სხვათა შორის, აი რომ გადაიღო სხვადასხვა ჰომეოპათიური წამლების აი ეს ნათება, რაც მის გარშემო არის, მისი ეს ველები, ისინი სრულიად განსხვავდება ერთმანეთისაგან და არა მარტო სხვადასხვა ნივთიერებების, არამედ სხვადასხვა განზავებში ერთაიგივე ნივთიერება რო აიღო. თქვათ, სამჯერ განზავებულ სხვა ეს პოტენციალები აქვს, სულ სხვა გორაჯერ განზავებულს, მილიონჯერ და ასე შემდეგ. ანუ თვისობრივად მათი განსხვავება დამოკიდებული არის, როგორც ირკვევა, მათი აი ამ ელექტრომაგნიტური პოტენციალების, მათი ვიბრაციების შეცვლაზე. ეხლა ეს თანამედროვე ჰომეოპათია ძალიან წინ წავიდა უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით, თორემ მახსენდება ტერმინები, რომლებიც ჰომეოპათია ისევ ისეთი დარჩა, რომ მეცნიერება წავიდა წინ და ბევრი რაღაცები აქვს. აიღო და ხო, გასაგები ახალი ჰომეოპათიაში. იყო დღევანდელი მეცნიერების გადასახედიდან უკვე ყველაფერი ახსნილია და გაოცებას იწვევს ის ფაქტი, როგორ მიაგნო აი ამ კაცმა იმპერიულად და რაგონით მიაგნო. იმას, რაზეც ამდენი 2 საუკუნე იმტრიეს თავი მეცნიერებმა და დღეს უკვე ახსნადი გახდა და თორე ძველი ტერმინები ჰომეოპათიაში ვიცი არის მიაზმები მაგალითად, ანუ ის რაღაც ამონტროფოფის გადამტანი სუბსტანცია და რაღაცა ეს დარჩა მიაზმები. გენეტიკური დაბინძურება. მიაზმი ეს არის ძველი ბერძნული სიტყვა და დაბინძურებას ნიშნავს. ეს არის გენეტიკური კოდი, რაც ჩვენ მოყვება, ანუ არა, მიაზმი შეიძლება ასე ვთქვათ, ისედაც შეგემთხვას. ჰომეოპათიაში სწორედ მიაზმი ნიშნავს განწყობას. ხო, ანუ მაშინ არ იყო გენეტიკაზე ლაპარაკი და ამ კაცმა აიღო მიაზმად ის, რაც შენ გაქვს თან დაყოლილი, ანუ რის გამითარების ალბათობაც არის. ლიტერატურის ეთქობა ცოტა სწორედ არ ქონდა გაგებული ერთად. არა, აი ჰომეოპათიაში ესე გამოიყენება. მე-19 საუკუნის ასე ვთქვათ რეალის წერლებში. ხო, ლიტერატურის ეთქობა ესე და მედიცინაში არ ესე გამოიყენეთ ეს მიაზმი დღესაც არის ეს. ის ანუ განწყობა რაღაცისადმი მიდრეკილება. და დღეს ნანოტექნოლოგიები, ეს არის პირდაპირი ახსნა. სხვა გამოდის, რომ აი ეს წამალი პრინციპში არის, აი ეს ბურთულა, არის ის ჩიპი, რომელიც გამოიყენება ნანოტექნოლოგიაში. აი ამ ჩიპზე, ანუ ამ ბურთულაზე, ანუ წყლის წვეთზე თურნებავთ. არის ჩაწერილი ის ინფორმაცია. უმცირეს ნაწილაკებთან გაქვთ ურთიერთობა თქვენს. ხო, ეს ფოტოშოსა ჰუსერლის პრინციპი იყო, რომელმაც თქვა პირველად. ეს ჰუსერლის ფილოსოფოსი იგულისხმა. დიახ, ფილოსოფოსი, რომლის პოსტულატი არის ერთ-ერთი რა, რომ უმცირეს ნაწილაკებს უკვე კარგავს მატერიის თვისებას და გადადის იდეაში, არა? აი ზუსტად შეიძლება ეს პრინციპი იყოს გამოყენებული ნანოტექნოლოგიაშიც და აი ამაში და ფოტოშოსი ძალიან საინტერესოა ჩვენი თანამემამულე, რომელმაც ეს ექსპერიმენტი დაამტკიცა, თამას ბუთხუზი, შეიძლება ის ნომ თქვიდება, საკმაოდ პოპულარულია დღეს. მან ექსპერიმენტულად დაამტკიცა აი ეს იდეის, მატერიის გადასვლა იდეაში.
თუმცა რთულია ამის წარმოქმნა. თუმცა რთულია ამის წარმოქმნა, პრინციპში ეს უფრო შეიძლება ნეიროლოგებით ჩაერთონ ამ საკითხში და ემუშავონ, თუმცა ძალიან რთულია ჩემთვის იმის დანახვა ამ ექსპერიმენტულ დონეზე თუ როგორ ხდება. ატერის გადასვლა იდეაში აზრში და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ამხსნა გამოვიყენო ის მეცნიერების მიღწევები, რაც არის, თორე ჩემთვის როგორც კლინიციისთვის, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. არსებობს გამოცდილება, არსებობს 3000-ზე მეტი ტომი დაწერილი, რომელიც არის ჩემთვის შესანიშნავი სახელმძღვანელო და რომელიც ზედმიწევნით უნდა ქონდეს შესწავლილი. არსებობს უამრავი ცნობარები და აი ეს კვლევები, ეს ექსპერიმენტები ჩატარებულები ადამიანებზე თავის თავზე და როგორც წესი ეს ჯამთელ ადამიანებზე ტარდება ეს ექსპერიმენტები, ის არის ჩემთვის საფუძველი იმისი, რასაც მე ვაკეთებ, თორე ის ნანოტექნოლოგიით ახსნიან თუ არა და ჯერათ თუ არა, ეს უბრალოდ ჭირდება თქვენ დასარწმუნებლად და აი ეს ნიჰილიზმის გასატეხად. ნიჰილიზმი არა, სკეფსისი დავარქვა თავად. სკეფსისი კი ბატონო. ნიჰილიზმი ძალიან კატეგორიული დამოკიდებულებაა, მე მაინც უფრო სკეპტიკოსის პოზიციიდან გესაუბრებ. ის რომ დღეს უარყოფენ ამას, მაინც იმის აი დაუბრუნდები რატო ხდება უარყოფა მიერაც ხდება. თუმცა სულ უფრო და უფრო ნაკლები ხალხი ვაკობს ჰომეოპათიას დღეს შედეგების და მიხედვით. აი ხა დაახლოებით აი ამ ტრენინგები ვახსენე წეღან ექიმთა დახმარების აკადემიაში. მოდიან როგორც წესი ქულების მისაღებად, ყველა სჭირდება ქულების სასერტიფიკაციო გამოცდისათვის. მაგრამ მე წასვლა აღარ უნდათ. და აი სამი დღე რომელიც არის დანიშნული ტრენინგების ზიან და მისმენა და მე კიდე მთხოვენ ხოლმე რომ ჩავატარო გაუგრძელოს და მოდიან შემდეგ ტრენინგებსაც და მე იძულებულიც კი გავხდი რამდენიმე სხვა ტრენინგის სხვა თემა გამეტარებია რომ აი ეს ხალხი გავათვითნობიერო აღმოჩნდა რომ დაახლოებით სადღაც აი 1200-1500 ადამიანი იყო ვინც გაიარა ასე თქვა ჩემ ხელში ორმა თუ სამმა როდესაც ლექციას ვიწყებ იმითი რა არის ჰომეოპათია სხვა მკითხვას ორმა თუ სამმა მიპასუხა რომ მსგავსი მკურნალობა მაგრამ რას ნიშნავს ეს ვერ გამიშიფრეს დანარჩენებს ყველას ეგონა ან ხალხური ან ტრადიციული მედიცინა ამერ ისინი არასერიოზულად უყურებენ უყურებენ როგორც რაღაცა ბებიამ ვიღაც სადღაცა თქვა თუმცა ისიც სერიოზული არც ხალხური არ არის არასერიოზული ხელსამოსაკრავი ნამდვილად ხალხი ძენია როგორც ითქვია არა რა თქმა თერის ივნე ხალხიდან მოდის უბრალოდ ჰომეოპათია ეს არის მწყობრათა წყობილი სამკურნალო სისტემა რომელიც მუშაობს, მიმართულია რა ზეცით რომ აი ადამიანის რეზერვები მაქსიმალურად გამოიყენოს. ჩვენ ხომ არაფერი არ ვიცი ჩვენი რეზერვების შესახებ და დამერწმუნეთ რომ ადამიანი ისე გონივრულად აქვს მის შექმნილს, ყავს შექმნილი. ნუღა ჩვენ თუ კომპიუტერი მოვიგონეთ და უამრავ ინფორმაციას ვდებთ შე, წარმოიდგინეთ ახლა ღმერთი რამდენი ჭკვიანი ადამიანზე და რამდენი სრულყოფილად შექმნა მან თავისი უსაყვარლესი ქნილება, ანუ ადამიანი, არა? და როგორი რეზერვები, როგორი კომპენსაციის მექანიზმებია ჩვენში ჩადებული, ჩვენ ეს არ ვიცი. რა თქმა უნდა. ესე რომ ჰომეოპათია აი ამ ცირე დოზების საშუალებით აი იმ რეზონანსში მოყვანით, აი ამ ცირე დოზას მოყავს რეზონანსში. აი ეს ავარიული სისტემები, ესე ვთქვათ, აი ეს კომპენსატორული მექანიზმები და ხანდახან ისეთი სასწაულების მოწმები ხვდებით, რომ მე თვითონ ჩვენ თვითონ ვრჩებით ხოლმე გაოგნებულები და არასოდეს პროგნოზირება ზუსტად რომ აი მე ესე მოგარჩენ, მე ისე მოგარჩენ არ შეიძლება. მედიცინაში ქირურგის გარდა ამას ვერავინ ვერ ამბობს. რა თქმა უნდა, ინტუიციის მომენტი უფრო მუშაობს. არა, არა, მარტო ინტუიციის. ხალხოთა ჩვენ ძალიან ცოტა დროჩება. მე ბოლოჯერ მესამეჯერ დავდგები აი მედიცინის ეშმაკის ადვოკატის ასე ვთქვათ პოზიციაზე და ვიკითხავ. მე ვიცი რომ ალოპათიურ აკადემიურ პოზიტივისტურ მედიცინას აღიარებული აქვს, რომ იგი ბევრს ვერ ახერხებს. მას ბევრი სისუსტე აქვს. თქვენ რა შეხედავთ ჰომეოპათიის სისუსტეს? იცით რა არის? ჰომეოპათიაში არის ორნარი ჰომეოპათია, არის კლასიკური, ანუ მაღალი დონე მუშაობის, სადაც შენ აი ამ რეზერვებზე მუშაობ. აი როგორც გასაღები შეკავს გაჩერებულ საათში და თვითონ ამუშავებ ამ მექანიზმებს. ეს არის საკმაოდ რთული, ამას ძალიან დიდი სწავლა ჭირდება და ძალიან რთული ტექნიკა. ეს არის ფაბერჟე. აი როგორც იუველირი აკეთებს ჩანგალსაც და არის ფაბერჟეც, არა? ეს არის ძალიან რთული. არის მეორე ჰომეოპათია, რომელიც აი თქვა ნაღვლის ბუშტი აწუხებს ადამიანს, იქ დრენაჟული ფუნქცია, კენჭების დაშლა თუ გამორეცხვა თუ ბრონქიტის ჩაქრობა თუ პრევენცია რაღაცის და საწყის სტადიებში არაჩვეულებრივად მუშაობს. ეხლა არის რაღაც ისეთი დაავადებები ქრონიკული, როცა მარტო ჰომეოპათია უნდა გამოიყენო. არის ისეთი, რომ მარტო ალოპათია და ჰომეოპათია არ უნდა მიაშველო. არის როცა ორივე შერწყმა ხდება, მაგრამ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით აი ხო და აი გავაფრთხილო ისეთ არის ესეთი დაავადებები, როგორც დიაბეტი მაგალითად. როცა ჰომეოპათია უნდა გამოიყენოს მარტო ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ჰომეოპათმა და ინსულინ დამოკიდებულ დიაბეტზე მაქვს ლაპარაკი. იმიტომ რომ შეიძლება ისე მოარეგულირო შენ პანკრეასის ფუნქცია და ისეთი კომპენსაცია ჩართო, რომ ინსულინი იმას სულ აღარ დაჭირდეს და ადამიანი დაიღუპოს.
და აიღუპოს იმის გამო ინსულინის იგივე დოზაზე. ამიტომ ეს უნდა ხდებოდეს ძალიან სკრუპულოზური მეთვალყურეობის ქვეშ და ის ჰომეოპათი ძალიან კარგი ენდოკრინოლოგიც უნდა იყოს, ანუ დიაბეტოლოგი. რა ჩვენ ქვეყანაში მე ჯერ არ შემხვედრია და ალბათ უცნაურია, მე მინდა თქვენი ამას რეკომენდაციით და შეგონებით, ასე თქვა, დავამთავრო ეს ჩვენი საუბარი. ჩვენ არ დაგვჭენ და ინტერო კიდე უფრო სიღრმეებში შევიდეთ. ჩემთვის ჰომეოპათია მაინც ესე იგი ცოტა ესე ძალიან ნატიფ სუბსტანციებთან დაკავშირებული რამ არის და ცოტა სახიფათო ტერიტორია, თუმცა თქვენ შესანიშნავი მეგზურობა გამიწიეთ ამ ტერიტორიაზე. უსწავლელად, ურჩევ რომ არავინ არ მოგიდოს ხელი. რა თქმა უნდა, მე მინდა გავიმეორო ჰომეოპათიის ძირეული პრინციპი, დაგვარი დაგვარით განიკურნების. ვეცო მკითხავ დღევანდელ საქართველოს მიმდინარე პროცესებს თუ გავითვალისწინებთ ამ ამ პრინციპმა უკვე რაღაც პოლიტიკური განზომილებაც კი შეიძინა, მაგრამ ამაზე უმჯობესია სხვებმა ისაუბრონ და სხვა ფორმატში. ანუ უფრო დღეს ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ჩვენს სტრესებში ვარ და სტრესების არაჩვეულებრივი წამალია, ნევროზების, დეპრესიების ჰომეოპათი აი აქ შეუცვლელია ნამდვილად. დიდი მადლობა საუბრისთვის, გაბატონ თინა, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ამ შეგობის და კარგად მეგობრებო.